საზოგადოების განზრახ შეცდომაში შეყვანის მცდელობა, ასე აფასებს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს სოციალურ ქსელში ერთ-ერთი მომხმარებლის მიერ ლევილის მამულის შესახებ გავრცელებულ ინფორმაციას. Facebook მომხმარებლის მტკიცებით, ლევილის მამულში მნიშვნელოვანი ისტორიული დოკუმენტაცია ნადგურდება. Სინამდვილეში კი, როგორც კულტურის სამინისტროში განმარტავენ, ლევილის მამულში ინვენტარიზაციის პროცესი დასრულდა და მიმდინარეობს საარქივო მასალების ეტაპობრივი დახარისხება. Ლევან მორჩიაშვილის რეპორტაჟი. Ეს ფოტო და ვიდეო მასალა, რომელშიც ლევილის შატოს სხვენია ასახული სოციალურ ქსელში, რამდენიმე დღის წინ გავრცელდა. Პოსტის ავტორის მტკიცებით, საფრანგეთში ლევილის მამულში, უფრო კონკრეტულად კი ამ სხვენში, ისტორიული და კულტურული მნიშვნელობის დოკუმენტაცია ნადგურდება. Ჩემ ვიდეოში მე ვარაუდს გამოთქვა, რომ სავარაუდოდ აქ ოდესღაც ბიბლიოთეკა იყო თქო და სავარაუდოდ ასეც იყო, იმიტომ რომ იქ ძალიან ბევრი ჟურნალები, გაზეთები, წიგნები არის. Dacos ვერ termis, ისეთ მდგომარეობაში ალყება და ნადგურდება. Mi არის ხელნაწერი დოკუმენტები, დედანი დოკუმენტები, შეუძლებელია ისინი მნიშვნელოვანი არის. Ფოტოებისა და ვიდეოების გავრცელების შემდეგ კადრების ავტორებს ლევილის მმართველი საბჭოს წევრი ღია წერილით მიმართავს. Ტიერი ბერიშვილი აცხადებს, რომ ის რაც სოციალურ ქსელში განთავსდა, მხოლოდ შატოს ყოფილი მაცხოვრებლების ნივთების ნარჩენებია. ბერიშვილი, რომელიც მსგავსი შინაარსის მასალის გავრცელებას პოლიტიკურ მოტივებს უკავშირებს, წერს იმასაც, რომ ყველა მნიშვნელოვანი ისტორიული დოკუმენტი საქართველოს უკვე გადაეცა და სათანადოდ არის დაცული. Am ტკიცებთ, რომ კადრში ბიბლიოთეკა, რომელიც შატოს მესამე სართულზე მდებარეობს. Სინამდვილეში საქმე ეხება მხოლოდ სხვენს, სადაც მხოლოდ შატოს ყოფილი, გარდაცვლილი მაცხოვრებლების ნივთების და დოკუმენტების ნარჩენებია, რომლებსაც რაიმე ღირებულება არ გააჩნიათ. Წყალი სხვენში არ ჩადის. Ჟურნალების დასტები, რომლებსაც ხედავთ, აქ 50 წელზე მეტია აწყვია. Კულტურის სამინისტროში განმარტავენ, რომ ლევილის მამულის სხვადასხვა სივრცეში ინვენტარიზაციის პროცესი უკვე დასრულებულია. Უცხების ცნობით შატოს სხვენში შენახულ საარქივო მასალას ეტაპობრივად ახარისხებენ ბიბლიოთეკაში განთავსების მიზნით. Შეკეთებულია სხვენის სახურავიც. Სხვენში ამჟამად დარჩენილია ქართული პერიოდული გამოცემების ნაწილი, რომელთაგან თითოეული 3-3 ეგზემპლარი უკვე გადატანილია მამულის ბიბლიოთეკაში. Ამასთან გამომდინარე იქიდან, რომ სხვენში არაერთი წლის მანძილზე ჩადიოდა წყალი, რაც აზიანებდა არამარტო სხვენს, არამედ მთლიანად შატოსაც. Შარშანდა მიმდინარე წლის ნოემბერში სამინისტროს მიერ განხორციელდა სხვენის სახურავის შეკეთება შატოს რეაბილიტაციამდე, რაც 2023 წლის ბოლოს უნდა დაიწყოს. ლევილის მამულში რეაბილიტაციო სამუშაოები რამდენიმე ფაზად მიმდინარეობს. Ნაწილი უკვე დასრულებულია, ნაწილი კი საბოლოო სახეს მომდევნო ეტაპებზე მიიღებს.